მოგესალმებით, ეთერში ახალი ამბები 13 საათზე, მე ნინო სალუქვაძე ვარ. პარლამენტის თავმჯდომარის ოფიციალური ვიზიტი თურქეთში გრძელდება დღეს სტამბულში. ჩალვა პაპუაშვილის სიტყვით გამოვა საპარლამენტთაშორისო კავშირის ასამბლეაზე. ღონისძიებაში 157 ქვეყნიდან 2500-ზე მეტი სტუმარი მონაწილეობს. ასამბლეის პარალელურად პარლამენტის თავმჯდომარე მაღალი დონის შეხვედრებს მართავს. ჩალვა პაპუაშვილი უკვე შეხვდა ლუქსემბურგის ზედა და ქვედა პალატის თავმჯდომარეებს და არაბთა გაერთიანებული საამიროების ეროვნული პალატის სპიკერს. პარლამენტის სპიკერი შეხვედრებისას ყურადღებას ამახვილებს საქართველოს ევროკავშირს შორის ურთიერთობებსა და ბრიუსელის უსამართლო პოლიტიკაზე. ასევე დაგეგმილი აუდიენციები მეზობელი და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნების წარმომადგენლებთან. საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტს თურქეთში საულმე გობრონიძე აშუქებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. აქამდე სანამ უკვე გამართული შეხვედრების შესახებ ვისაუბრებ, გეტყვით, რომ სულ რამდენიმე საათში ყველაზე მასშტაბური საპარლამენტო პლატფორმის ფარგლებში 2500-ზე მეტ დელეგატს სიტყვით მიმართავს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი. გამოსვლაში ყურადღებას გაამახვილებს დღეს ყველაზე აქტუალურ საკითხებზე, მშვიდობის როლზე და გარე ჩარევაზე, როგორც მსოფლიო გამოწვევაზე. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, მნიშვნელოვანი და აუცილებელია, რომ უცხო სახელმწიფოების მხრიდან ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარავის ამ მავნე პრაქტიკას ყველა ქვეყანამ ერთგვაროვანი პასუხი გასცეს. რაც შეეხება შეხვედრებს, დილიდან აქტიურად მართავს შალვა პაპუაშვილის ხელმძღვანელობით საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ორმხრივ და პირისპირ ფორმატში შეხვედრებს კოლეგებთან, როგორც ახლო აღმოსავლეთის რეგიონის ქვეყნებიდან, ასევე ევროპული სახელმწიფოებიდან. შეხვედრა უკვე გაიმართა არაბთა გაერთიანებული საამიროების ეროვნული საბჭოს სპიკერთან და ბუნებრივია შეხვედრაზე მხარეებმა დღეს რეგიონში მიმდინარე კონფლიქტის ფონზე განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილეს მშვიდობის როლზე. აღინიშნა, რომ აუცილებელია კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს ორ ქვეყნებს შორის კავშირები ეკონომიკური მიმართულებით და უფრო მეტი ინვესტიცია განხორციელდეს საქართველოში. დილიდან შეხვედრა გამართა შალვა პაპუაშვილმა, ასევე ევროკავშირის წევრ ლუქსემბურგის პარლამენტის თავმჯდომარესთან და ბუნებრივია მხარეებმა ამ შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილეს საქართველოსა და ევროკავშირს შორის დღეს არსებულ ურთიერთობებზე. ქართულმა მხარემ ევროპული სახელმწიფოს პარლამენტის თავმჯდომარეს დეტალური ინფორმაცია მიაწოდა ბრიუსელის იმ უსამართლო დამოკიდებულებაზე, როდესაც ბრიუსელის ბიუროკრატია საქართველოსთან დაკავშირებით დიალოგის ნაცვლად დირექტივების ენას ირჩევს. შალვა პაპუაშვილის თქმით, მნიშვნელოვანია, რომ ამ უსამართლო დამოკიდებულებაზე თავად გაერთიანების შიგნით პარლამენტებმა საკუთარი პოზიცია დააფიქსირონ. მეორე მხრივ კი ლუქსემბურგის პარლამენტის თავმჯდომარემ კიდევ ერთხელ დაადასტურა მისი სრული მხარდაჭერა საქართველოს ევროინტეგრაციის გზის და აღნიშნა, რომ დიალოგს ალტერნატივა არ აქვს. ჩვენი თავარი სათქმელი კონფერენციაზე თავად არის ის ახალი საფრთხეები, რომელიც ძალიან კარგად ჩანს ყველა ქვეყანაში და ყველა ცდილობს დღესდღეობით, რომ საკუთარი ეროვნული ინტერესები გარეჩ ჩარევისგან დაიცვას და ამ მხრივ ვისაუბრებ ერთიანი მიდგომის საჭიროებაზე, რომ ჰიბრიდულ საფრთხეებს, გარეჩ ჩარევის საფრთხეებს ერთგვაროვანი პასუხი გაეცეს. ასევე ორმხრივ შეხვედრებსაც შეეხება ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლებთან გვექნება, რა თქმა უნდა, საქართველოს და ევროკავშირის შორის ურთიერთობებზე, იმ სამწუხარო მოცემულობაზე, რასაც ჩვენ ხედავთ ბრიუსელის მხრიდან, როდესაც სამწუხაროდ დიალოგის გზებს კეტავენ და არის სამხრივი დირექტივების მიდგომა, რომელიც სულ უფრო მძლავრობს ბრიუსელში და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ უშუალოდ მივაწოდოთ ხმა წევრი ქვეყნების პარლამენტებს და ვაჩვენოთ, რომ ის გზა, რომელიც დღეს ბრიუსელს აქვს არჩეული საქართველოსთან ზოგადად კანდიდატ ქვეყნებთან მიმართებით, არის სულად აცდენილი ევროპულ ღირებულებებს და მნიშვნელოვანია, რომ ეროვნულმა პარლამენტებმა ამ მხრივ საკუთარი პოზიციებიც აჩვენონ. ასევე რა თქმა უნდა, გვექნება შეხვედრები ჩვენი რეგიონის პარლამენტის თავმჯდომარეებთან, მექნება დღეს შესაძლებლობა, რომ აზერბაიჯანის და სომხეთის პარლამენტის თავმჯდომარეებს შევხვდე. უამბეთ მას იმ საგარეო ჩარევაზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის არჩევნებში განხორციელდა რიგი ევროპელი პოლიტიკოსების მხრიდან და დავაფიქსიროთ, რომ ჩვენ მზად ვართ საუბრისთვის, მზად ვართ დიალოგისთვის. პრინციპში მასაც ეს კითხვა გქონდა, რომ როგორ ხედავთ ჩვენ სამომავლოდ ამ ურთიერთობების განვითარებას, იმიტომ რომ მან ახსენა თვითონ საუბარშიც, რომ 2023 წელს ლუქსემბურგმა მხარი დაუჭირა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას და ზოგადად ლუქსემბურგი მხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციას. ჩვენ შევთანხმდით ასევე იმაზე, რომ დიალოგს არ აქვს ალტერნატივა და
ლუქსემბურგის სპიკერმა გითხრა რომ ნამდვილად თუ რაიმე კრიტიკული კითხვები და თუ რაიმე კრიტიკული მოსაზრებები აქვს ევროკავშირს ეს დიალოგის ფორმატში უნდა იქნას განხილული. მათ მოგვაწოდეს დეტალური ინფორმაცია თუ რა ხდება არაბთა გაერთიანებულ საემიროებში დღეს და ასევე ზოგადად რა გლობალურ გამოწვევებს შეუქმნის ომის გაგრძელება არა მხოლოდ ყურის რეგიონს, არამედ მთლიანად მსოფლიოს. ჩვენ გქონდა საუბარი ასევე ორმხრივი ურთიერთობების განვითარებაზე, მათ შორის არაბულ ინვესტიციაზე. არაბული მხარე კარგად არის ინფორმირებული იმ მავნებლური, ასე ვთქვათ, ოპერაციის შესახებ, რომელიც საქართველოში ტარდება არაბული ინვესტიციების წინააღმდეგ. ძალიან დიდი აუდიტორიის წინაშე გავაჟღეროთ ის მთავარი გზავნილები, რაც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის და ეკონომიკური კავშირების გამტკიცების თვალსაზრისით და ის ორმხრივი შეხვედრები, რომელიც დელეგაციას პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით დაგეგმილი აქვს, როგორც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საპარლამენტო წარმომადგენლებთან, ასევე აზიის სახელმწიფოების წარმომადგენლებთან, იქნება კიდევ ერთი საშუალება იმისა, რომ გავცვალოთ ინფორმაცია და გავცვალოთ გზავნილები ჩვენი ქვეყნების ორმხრივი ეკონომიკური და დიპლომატიური ურთიერთობების გაღვივების თვალსაზრისით. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში დღის წესრიგი არის საკმაოდ დატვირთული. დღეს მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება შეხვედრები. შალვა პაპუაშვილი შეხვედრას გამართავს როგორც პარლამენტის თავმჯდომარეებთან, მეზობელი სახელმწიფოებიდან, ასევე კოლეგებთან ევროპული სახელმწიფოებიდან. შეხვედრებს საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია მსოფლიოს საპარლამენტაშორისო კავშირის რიგით 152 სესიის ფარგლებში მართავს, რომელსაც სტამბოლი მასპინძლობს. ეს არის ყველაზე დიდი საპარლამენტო პლატფორმა, რომლის ფარგლებში ამ დღეების განმავლობაში 157 ქვეყნის 77 პარლამენტის თავმჯდომარე და 800-ზე მეტი კანონმდებელი ერთობლივად მსჯელობენ პანელური დისკუსიების და სესიის ფორმატში ყველაზე აქტუალურ საკითხებზე, მშვიდობის როლზე და მომავალი თაობებისთვის სამართლიანი გარემოს უზრუნველყოფაზე. როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ველოდებით, რომ სულ რამდენიმე საათში ყველაზე მასშტაბური საპარლამენტო პლატფორმის ფარგლებში 2500-ზე მეტი დელეგატის წინაშე ქართული სახელმწიფოს პოზიციებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე გააჟღერებს. მადლობა, პირდაპირ ეთერში სალომე გობრონიძე საუბრობდა სტამბოლიდან. თურქეთში ვიზიტის ფარგლებში შალვა პაპუაშვილი სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ქვეყნების ასოციაციის საპარლამენტო ასამბლეის გენერალურ მდივანს შეხვდა. ისაუბრეს მიმდინარე საერთაშორისო კრიზისებზე და მათთან გამკლობებისთვის საპარლამენტო დიპლომატიის გაძლიერების მნიშვნელობაზე. პარლამენტის თავმჯდომარემ ინფორმაცია მიაწოდა საქართველოში დაგეგმილი ერთობლივი კონფერენციის შესახებ, რომლის ფარგლებშიც შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის საპარლამენტო ასამბლეისა და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ქვეყნების ასოციაციის საპარლამენტო ასამბლეის წევრები საერთაშორისო გამოწვევებზე სამსჯელოდ შეიკრიბებიან. გამართულ შეხვედრას შალვა პაპუაშვილი სოციალურ ქსელში გამოეხმაურა, აუდიენცია პოზიტიურად შეაფასა და ხაზი გაუსვა რეგიონთა შორისი საპარლამენტო დიპლომატიის ხელშეწყობის მნიშვნელობას. ჩვენ ხაზი გავუსვით რეგიონთა შორისი საპარლამენტო დიპლომატიის ხელშეწყობის მნიშვნელობას. შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის საპარლამენტო ასამბლეის საქართველოს თავმჯდომარეობის კონტექსტში ჩვენ მზად ვართ ხელი შევუწყოთ შავი ზღვის რეგიონსა და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიას შორის დიალოგს. არაერთი კონსულტაციისა და თბილისიდან გაგზავნილი ოფიციალური ნოტის მიუხედავად ოფიციალური ბერლინი ქართველი ხალხის არჩევანს უგულებელყოფს. გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე საქართველოსთან დაკავშირებით მონაცემები კვლავ არ განახლებულა. საქართველოს პრეზიდენტად ისევ სალომე ზურაბიშვილი, საგარეო საქმეთა მინისტრად კი ილია დარჩიაშვილია მითითებული. საკითხთან დაკავშირებით დღეს ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე კონსულტაციას გამართავს გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან. სახელმწიფო გუნდში ამბობენ, რომ მიუღებელია, როდესაც ოფიციალური ბერლინი დღემდე არ ცვლის დამოუკიდებელ ქვეყანასთან დაკავშირებით არასწორ ინფორმაციას. დღეს საქართველოს პარლამენტში იქნება შეხვედრა მათ შორის გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანთან და რა თქმა უნდა ეს ამ საკითხს კიდევ ერთხელ დავაყენებთ, იცით რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს ნოტა აქვს გაგზავნილი და საინტერესოა რა პასუხი ექნება თქვენ. ვებგვერდზე ინფორმაციის შეცვლას ჭირდება სულ 30 წამი.
შესაბამისად მე არ მგონია რომ ეს იყოს ტექნიკური ხარვეზი. ნამდვილად გასაკვირია, რომ დღემდე არ არის შეცვლილი ოფიციალური მონაცემები საქართველოს შესახებ. ეს შეიძლება გარკვეულწილად რაღაც ეჭვებს ბადებდეს, თუმცა მეორეს მხრივ, როგორც ორმხრივი ურთიერთობების, ასევე ზოგადად საერთაშორისო დიპლომატიის ფორმატში აბსოლუტურად მიუღებელია, როდესაც დამოუკიდებელი სახელმწიფოს შესახებ ოფიციალური მონაცემები დამახინჯებული ფორმით არის გამოქვეყნებული. არაერთი ჩავარდნილი რევოლუციური სცენარის შემდეგ ოპოზიცია ქვეყანაში არეულობისთვის ახალ სცენარს ამუშავებს. ქრონიკის ინფორმაციით ამჯერად დავალებები პრაღის სამოქალაქო საზოგადოების ცენტრის ერთ-ერთი ლიდერისგან მიიღეს. იგორ ბლაჟევიჩმა ოპოზიციას 10-მდე ტრენინგი ჩაუტარა, მათ შორის რამდენიმე დღის წინაც. არსებული ინფორმაციით დაგეგმილ არეულობაზე ინფორმაცია აქვს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, რომელიც სამართლებრივ რეაგირებას აწარმოებს. იგორ ბლაჟევიჩის სოციალური ქსელიდან ირკვევა, რომ ძალადობრივი აქციების აქტიური მხარდამჭერი იყო, აკრიტიკებდა კანონებს, რომელსაც ოპოზიცია ეწინააღმდეგებოდა. 2025 წელს კი თინა ხიდაშელთან და გია ნოდიასთან ერთად იმ ღონისძიების მოდერატორი იყო, სადაც წინააღმდეგობის გაწევაზე, სანქციებსა და ხელისუფლების ცვლილებებზე საუბრობდნენ. იგორ ბლაჟევიჩთან კავშირს უარყოფენ ნაციონალურ მოძრაობაში. სახელისუფლებო გუნდი კი იმ ფაქტებს იხსენებს, როდესაც სხვადასხვა დროს ოპოზიციისთვის რევოლუციური სცენარი სწორედ უცხოელმა ტრენერებმა შეიმუშავეს. ტრენინგებზე შესწავლილი მეთოდები კი ახალგაზრდებმა ძალადობრივ აქციებზე გამოიყენეს. საერთოდ არ ვიცი ეს ადამიანი ვინ არის. აი საერთოდ არ ვიცი. პირველად მესმის თქვენგან, ამიტომაც ანუ არ იცნობთ ბლაჟევიჩს? საერთოდ არ ვიცი მე ამ ადამიანის სახელი და გვარი პირველად გავიგე საერთოდ. ტრენინგებს უტარებს ეს სახე. გითხარით რომ პირველად გავიგე ადამიანის სახელი და გვარი და მე რა გებასო ხო. დასტურდება სამწუხაროდ და ვრცელდება ინფორმაციები ჩარევის მცდელობებზე. როგორც ერთი მხრივ არის პოლიტიკური ბერკეტების გამოყენებით, ხოლო მეორე მხრივ უშუალოდ ფინანსური და ფიზიკური ძალის გამოყენებით, რაც არის დანაშაულებრივი საქმიანობა და დანარჩენი უკვე საგამოძიებო სამსახურების საქმეა. ამავდროულად კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა მიუღებელია ნებისმიერი ჩარევა, ნებისმიერი ძალადობის თუ ნებისმიერი რევოლუციური სცენარების მოწყობის მცდელობები ვერ დაიმახსოვრა ამ ხალხმა, რომ ჩვენს ქვეყანაში სამართალდამცავები ყველანაირად უზრუნველყოფენ, რომ ერთი მხრივ იყოს უზრუნველყოფილი ადამიანის უფლებების მაქსიმალური დაცვა, ხოლო მეორე მხრივ ქვეყნის უსაფრთხოება იყოს მაქსიმალურად გარანტირებული. მოულოდნელი ამაში არც არაფერი არ არის, რაღაც გარკვეულ პერიოდულობით ყოველთვის იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ატრენინგებდნენ გარკვეულ ჯგუფებს და ჩვენ ნახეთ ეს დატრენინგებულმა ჯგუფებმა როგორი არეულობები მოაწყვეს სწორედ პარლამენტის წინ და შევახსენებ საზოგადოებას, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც ეს ადამიანი წარმოადგენს, 2025 წელს ტრამპის ბრძანებით ამ არასამთავრობო ორგანიზაციას ძალიან შეუზღუდეს დაფინანსება, რომელიც მას მიჰქონდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან. და არ გამოურიცხავა საერთოდაც შეუჩერეს. ასე რომ ესეთი ადამიანები ახლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ თავშესაფარს ეძებენ ისეთ ოპოზიციურ ძალებში, რომელსაც დღევანდელ დღეს წარმოადგენენ ჩვენთან, ჩვენი ოპოზიციური ამ შემთხვევაში სპექტრი. ერთიანი ნეიტრალური საქართველო ქვეყნის საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით ხელისუფლებასთან საჯარო დებატებს ითხოვს. პარტიაში ამბობენ, რომ ევროატლანტიკური თანამშრომლობის ძველი ფორმატი აღარ არსებობს და ამის ვერ დანახვა სახელმწიფო სუვერენიტეტს და უსაფრთხოებას დიდ რისკის ქვეშ აყენებს. პარტიაში კიდევ ერთხელ ამბობენ, რომ ნეიტრალიტეტი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესია. კოლექტიური ნაცმოძრაობა ქვეყნის გარედან მიღებული დირექტივების შესაბამისად წლების განმავლობაში ნერგავდა ცრუ ნარატივს, თითქოს ნეიტრალიტეტი რუსეთის წინაშე კაპიტულაციის ტოლფასია. სამწუხაროა, რომ მინისტრის განცხადება ხელს უშლის საზოგადოებაში ნეიტრალური სტატუსის სწორად აღქმას. უკანასკნელ პერიოდში მსოფლიოში მიმდინარე გეოპოლიტიკური ცვლილებების ფონზე უკიდურესად არარელევანტური სწორად ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე საუბარი და მთლიანად ილუზიებზე დაფუძნებული საგარეო პოლიტიკის უსასრულოდ გაგრძელებაა. ნატოში გაწევრიანების უსაფრთხოების ქოლგად, ხოლო ევროკავშირში ინტეგრაციის ეკონომიკური კეთილდღეობის გარანტია წარმოჩენა თავშივე უშედეგო და მცდარი ერთიანი ნეიტრალური საქართველო კიდევ ერთხელ აყენებს საგარეო პოლიტიკაზე საჯარო დებატების გამართვის ინიციატივას ხელისუფლების წინაშე.
საერთაშორისო სავალუტო ფონდმა 2031 წლისთვის მსოფლიო ეკონომიკის გრძელვადიანი პროგნოზები გამოაქვეყნა. ეკონომიკური კეთილდღეობა იზომება ერთსულ მოსახლეზე რეალური და მსყიდველთუნარიანი ეკონომიკის სიდიდით. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით 2013-2031 წლების რეალური და მსყიდველთუნარიანი ეკონომიკური კეთილდღეობის პროგრესით საქართველოს მსოფლიოს საუკეთესო სამეულშია და ევრაზიაში პირველ ადგილს იკავებს. სავალუტო ფონდის შეფასებით საქართველოს რეალური ეკონომიკა ერთსულზე 2024-26 წლებში ჯამში 25.7% იზრდება, რითაც მსოფლიოში მეორე ადგილზე გადის. ამ 8 წლიან პერიოდში საქართველოს რეალური ეკონომიკა ერთსულზე 61%-ით იზრდება. 19 წლიანი პროგრესით კი მსოფლიოს საუკეთესო სამეულში მოხვდა. კვლევის თანახმად 2031 წლისთვის მსყიდველთუნარიანი ნომინალური ეკონომიკა ერთსულზე $47,750 გადააჭარბებს. სავალუტო ფონდის პროგნოზით დოლარში საქართველოს ნომინალური ეკონომიკის ზრდის საშუალო ტემპი 2026-31 წლებში 10% იქნება. აღსანიშნავია, რომ მაღალშემოსავლიანი ქვეყნის სტატუსის მოპოვების პერსპექტივა საქართველოს უკვე 2028 წლიდან ეხსნება. 2013-2031 წლის ეკონომიკური სისტემით ერთსულ მოსახლეზე რეალური და მსყიდველთუნარიანი ეკონომიკის გაუმჯობესებით საქართველოს არის მსოფლიოს საუკეთესო სამეულში და ევრაზიაში არის პირველ ადგილზე. მნიშვნელოვანია, რომ ფონდის პროგნოზით 2026 წელს საქართველოს ეკონომიკა მსყიდველთუნარიანი ეკონომიკა ერთსულ მოსახლეზე ნომინალურად გადაასწრებს $33,000 ნიშნულს პირველად და მაგალითად ევროკავშირის წევრ საბერძნეთთან ჩამორჩენას შეამცირებ მნიშვნელოვნად. 2021 წელს საბერძნეთის ეკონომიკა ერთსულზე იყო $33,000 მსყიდველთუნარიანობის პარიტეტის მიხედვით, ეს იყო მაშინ მისი ახალი ისტორიული მაქსიმუმი. ფინანსთა მინისტრი შეერთებულ შტატებში ვიზიტს განაგრძობს. ლაშა ხუციშვილი მსოფლიო ბანკის მმართველ დირექტორს შეხვდა. მხარემა ურთიერთთანამშრომლობის საკითხები მიმოიხილეს. მინისტრმა საქართველოს ეკონომიკის განვითარების ძირითადი ტენდენციებზე, მაკროეკონომიკურ და ფისკალურ პარამეტრებზე ისაუბრა. თავის მხრივ მსოფლიო ბანკის მმართველმა დირექტორმა საქართველოს მაღალი ეკონომიკური ზრდის მნიშვნელობა აღნიშნა. ქვეყნის მდგრადობის და სათანადო ბუფერების შექმნის კუთხით. საუბარი შეეხო ასევე შუა და ერეფნის განვითარების პრიორიტეტულობას. ფინანსთა მინისტრმა შეხვედრა გამართა ევროპასა და ცენტრალურ აზიაში მსოფლიო ბანკის ვიცე-პრეზიდენტთანაც, სადაც მხარეებმა მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე ისაუბრეს. მივიხილეთ საქართველოსა და მსოფლიო ბანკის თანამშრომლობა, რომელიც მოიცავს ძალიან ბევრ პრიორიტეტულ მიმართულებას, რომელიც სრულ თანხმედრაში არის საქართველოს მთავრობის პრიორიტეტებთან. ეს იქნება ინფრასტრუქტურის მიმართულება, თუ ეს იქნება რეფორმების განხორციელების მიმართულება. ძალსახად აღინიშნა მსოფლიო ბანკისგან ის წარმატება, როგორც რეფორმების განხორციელების მიმართულებით, ასევე ეკონომიკური განვითარების მიმართულებით, რომლითაც საქართველოს გამორჩეულია არა მხოლოდ რეგიონში, არამედ მსოფლიოში. ბოლო 5 წლის პროგნოზით საქართველოს არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა. ამ მიმართულებით მსოფლიო ბანკმა დაადასტურა თავისი მხარდაჭერა საქართველოში, როგორც რეფორმების განვითარების მიმართულებით, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსების მიმართულებით. იუსტიციის მინისტრის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში გრძელდება. ვიზიტის ფარგლებში მიმდინარე წლის ივნისში თბილისში დაგეგმილ საჯარო სერვისების ფორუმთან დაკავშირებით ნიუ-იორკში სპეციალური საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. პაატასალიამ გაეროში აკრედიტებული ელჩები და გაეროს საჯარო ადმინისტრირების ექსპერტთა კომიტეტის წევრები ფორუმზე მიიწვია და მათ ღონისძიების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. მინისტრმა აღნიშნა, რომ ფორუმის მასპინძლობა არის აღიარება იმ რეფორმების, რომელებიც საქართველოს ხელმისაწვდომი ეფექტური და ინოვაციური საჯარო სერვისების განვითარების კუთხით განახორციელა. დელეგატებმა ფორუმში მონაწილეობის ინტერესი გამოხატეს. თბილისი საერთაშორისო ფორუმს 2026 წლის 23-25 ივნისს უმასპინძლებს. მას 500-მდე დელეგატი დაესწრება, მათ შორის სხვადასხვა ქვეყნის მაღალი დონის სახელმწიფო მოხელეები, თემატური ექსპერტები, აკადემიური წრეებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ჩვენ დეტალურად გავაცანით აკრედიტებულ დიპლომატებს იმ ღონისძიების შესახებ, რომელიც გაიმართება თბილისში. საუბარი ქონდა იმაზე, რომ ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა გავცვალოთ ჩვენი გამოცდილება საჯარო ადმინისტრირების რეფორმირების საკითხებზე, გაუზიაროთ ერთმანეთს როგორც არსებული გამოცდილება, ასევე სამომავლო ხედვები. ჩვენ მოვიწვიეთ დელეგატები
მონაწილეობა მიიღონ ფორუმში. მოგეხსენებათ, რომ ამ ფორუმის პერიოდში საქართველოს მოექცევა საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღების ცენტრში. ჩვენ გვეწევა დაახლოებით 500 დელეგატი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან და ეს იქნება უნიკალური შესაძლებლობა ჩვენ გავუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება საჯარო მმართველობის ტრანსფორმირების საკითხში. განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრმა ნიუ-იორკში გაეროს მიერ ორგანიზებულ ახალგაზრდობის ფორუმში მიიღო მონაწილეობა. გივი მიქანაძემ ღონისძიების მონაწილეებს სიტყვით მიმართა და მათ ახალგაზრდობის პოლიტიკის განვითარებისა და სერვისების გაუმჯობესების მიზნით ბოლო წლებში საქართველოს მთავრობის მიერ განხორციელებული ინიციატივები გააცნო. ფორუმი გაეროს ეკონომიკური და სოციალური საბჭოს ორგანიზებით ჩატარდა და მიზნად ისახავდა 2030 წლისთვის მდგრადი განვითარების მიზნების განხორციელების ხელშეწყობას და ამ პროცესში ახალგაზრდების როლის გაძლიერებას. შესაძლებლობა მქონდა სიტყვით მიმართა დამსწრე საზოგადოებისთვის, რა დროსაც გავაჟღერე იმ კონკრეტული პროექტების შესახებ, რომელიც განსაკუთრებით ბოლო წლებში ახალგაზრდობის ჩართულობითა და მათი განვითარების მიზნით მიმდინარეობს საქართველოში, როგორც ცენტრალურ, ასევე ადგილობრივ დონეზე და რამდენად პრიორიტეტული არის ქვეყნისთვის ახალგაზრდობის განვითარების ხელშეწყობა და რა ნაბიჯები ითქმევა, როგორც პოლიტიკურ, ასევე პრაქტიკულ დონეზე, იმისთვის, რომ ახალგაზრდობის განვითარებას მაქსიმალურად ხელი შეეწყოს. ამ ფორუმმა შესაძლებელი გახადა, რომ საქართველოს გამოცდილება გაცნობოდა მსოფლიოს არაერთი ქვეყანა, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ქვეყნის წარმომადგენლობითი კომპონენტისთვის. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი ვაიმარის სამკუთხედის ქვეყნების დელეგაციის წევრებს შეხვდა. მხარეებმა საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობები მიმოიხილეს. ხაზზე გაესვა კონსტრუქციული დიალოგის მნიშვნელობას, როგორც შეხვედრის ეს აღენიშნა, საქართველოს კვლავაც ადასტურებს მზაობას ევროკავშირის ინსტიტუტებთან დიალოგისა და წევრ სახელმწიფოებთან ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებული თანამშრომლობისთვის. ლევან ჟორჟოლიანის განცხადებით, ხელისუფლება განაგრძობს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებებით გათვალისწინებული რეფორმების განხორციელებას. ბრიუსელში ენერგეტიკული გაერთიანების საპარლამენტო პლენუმი იმართება. ღონისძიების ძირითადი თემა ენერგეტიკული გაერთიანების დაჩქარებული ინტეგრაცია ევროკავშირის ელექტროენერგიის და გაზის ბაზრებში. ევროპის ენერგეტიკული გაერთიანება საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ევროკავშირსა და მის მეზობელ ქვეყნებს აერთიანებს ერთიანი ინტეგრირებული ენერგეტიკული ბაზრის შესაქმნელად. 2025 წელს საქართველოს პირველად ასრულებდა ენერგეტიკული გაერთიანების თავმჯდომარე ქვეყნის ფუნქციას. პლენუმის მონაწილეებს დღეს საქართველოს სახელით პარლამენტის ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილემ ირაკლი მეზორნიშვილმა მიმართა და ენერგომომარაგების უსაფრთხოების და მდგრადი სისტემების განვითარებაში საქართველოს მნიშვნელოვან პროგრესზე ისაუბრა. აღნიშნა, რომ მიმდინარე რეფორმები მიზნად ისახავს რეგიონული თანამშრომლობის გაღრმავებას, ენერგეტიკული უსაფრთხოების გაძლიერებას და მწვანე ენერგიაზე გადასვლის ხელშეწყობას. ენერგეტიკის სექტორი საქართველოს სტრატეგიული პრიორიტეტების ერთ-ერთ ქვაკუთხედად რჩება. ის წარმოადგენს ჩვენი ეკონომიკური ღირებულებების მთელი ჯაჭვის მამოძრავებელ ძალას. არ არსებობს ეკონომიკური ზრდა, კონკურენტუნარიანობა და მდგრადობა ძლიერი და საიმედო ენერგოსისტემის გარეშე. ენერგომომარაგების ფასი, ხარისხი და უწყვეტობა მხოლოდ ტექნიკური პარამეტრები არ არის, ისინი პირდაპირ აისახება ჩვენი ინდუსტრიების კონკურენტუნარიანობაზე, მოქალაქეთა კეთილდღეობასა და ქვეყნის სტრატეგიულ პოზიციაზე რეგიონულ და ევროპულ კონტექსტში. ბოლო 10 წლეულების განმავლობაში საქართველოს მნიშვნელოვნად და გაზომვად პროგრესს მიაღწია ენერგეტიკული უსაფრთხოების გაძლიერებისა და მდგრადი ენერგოსისტემის განვითარების მიმართულებით. ის არის თანამედროვე რეფორმებისა და მკაფიო სტრატეგიული ხედვის შედეგი. საქართველოს პარლამენტის ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი აქტიურად არის ჩართული ამ პროცესში. ჩვენ მტკიცედ ვართ ერთგული ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებისა და ევროპული ენერგეტიკული კანონმდებლობის სრული და ეფექტიანი დანერგვის. ჩვენი ენერგეტიკული პოლიტიკის ერთ-ერთ ძირითად მიმართულებაზე ჩვენი მთავარი მიზანი მკაფიოა მივაღწიოთ სრულ ენერგო დამოუკიდებლობას და უზრუნველყოთ სანდო, უწყვეტი და ხელმისაწვდომი ენერგომომარაგება როგორც მოსახლეობისთვის, ისე ბიზნესისთვის. საქართველოს აქტიურად ავითარებს თანამედროვე მაღალტექნოლოგიურ ენერგეტიკულ სექტორს და ამავდროულად მუშაობს მზარდ მოთხოვნასა და შიდა გენერაციას შორის არსებული დისბალანსის შემცირებაზე. ელექტროენერგიის ტარიფები საქართველოში კონკურენტუნარიანია. დაახლოებით 7.7 ევროცენტი მოსახლეობისთვის და დაახლოებით 11 ევროცენტი მცირე ბიზნესისთვის, რაც ქმნის მიმზიდველ გარემოს როგორც მომხმარებლებისთვის, ისე ინვესტორებისთვის. არანაკლებ მნიშვნელოვანია ჩვენი პროგრესი განახლებადი ენერგიის მიმართულებით. მისი
ნაწილი უკვე 20%-ს აღწევს და ჩვენ მყარად მივისწრაფვით 2030 წლისთვის ამ მაჩვენებლის 27%-ამდე გაზრდისკენ დაგეგმილია ათეულობით ჰიდრო, ქარისა და მზის ენერგიის პროექტი, რაც ქმნის ახალ შესაძლებლობებს მდგრადი ინვესტიციებისა და გრძელვადიანი პარტნიორობისთვის, თუმცა ევროპულ ბაზართან სრული ინტეგრაცია მხოლოდ რეგულაციებს არ ეხება. ის ასევე გულისხმობს ფიზიკურ კავშირს. ერთ-ერთი ყველაზე ტრანსფორმაციული პროექტია შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი, 3,5 მილიარდიანი ინვესტიცია, რომელიც საქართველოს რუმინეთის გავლით ევროპულ ენერგოსისტემასთან დააკავშირებს. ეს პროექტი მნიშვნელოვნად გააძლიერებს რეგიონულ ენერგეტიკულ უსაფრთხოებას, ხელს შეუწყობს მწვანე ენერგიის ვაჭრობას და საქართველოს სანდო რეგიონული ენერგეტიკული ჰაბის პოზიციაზე დააყენებს. ჩვენ თანმიმდევრულად უახლოვდებით ევროპულ სტანდარტებს, ვახორციელებთ სტრუქტურულ რეფორმებს და ვდებთ ინვესტიციებს სტრატეგიულ ინფრასტრუქტურაში, რომელიც განსაზღვრავს ჩვენს ენერგეტიკულ მომავალს. საქართველოს მზად არის იყოს სანდო პარტნიორი ევროკავშირისთვის, ენერგეტიკული თანამეგობრობისთვის და საერთაშორისო ინვესტორებისთვის. ჩვენ ერთად შეგვიძლია შევქმნათ ენერგოსისტემა, რომელიც იქნება უსაფრთხო, მდგრადი და კონკურენტუნარიანი. ეკონომიკის მინისტრმა ენერგეტიკის დარგის მეცნიერებთან და ექსპერტებთან სექტორის განვითარების გეგმა განიხილა. მარიამ ქრივიშვილმა ენერგეტიკის განვითარების 10 წლიან სტრატეგიაზე ისაუბრა. მინისტრმა ყურადღება გაამახვილა სექტორში მიმდინარე მასშტაბურ რეფორმებზე, რომელთა მიზანია საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობის უზრუნველყოფა და განაცხადა, რომ ამ მიზნით 2030 წლისთვის ქვეყნის ჯამური დადგმული სიმძლავრე 11,500 მეგავატამდე უნდა გაიზარდოს. მისივე თქმით, სტრატეგია ასევე მოიცავს ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის განვითარებას. შეხვედრისას ხაზგასმით აღინიშნა ელექტროენერგიის მოხმარების ყოველწლიურად მზარდი დინამიკა, რაც გენერაციის და გადაცემის შესაძლებლობის კიდევ უფრო მეტად გაფართოვებას საჭიროებს. საქართველოს ეკონომიკის სამინისტრომ შეადგინა განვითარების 10 წლიანი გეგმა, რომელიც მოიცავს თითქმის დარგის ყველა მიმდინარეობას. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვქონდეს თანამშრომლობა აკადემიურ წრესთან, რომელიც აერთიანებს ექსპერტებს, აკადემიკოსებს, ასევე აერთიანებს დაინტერესებულ პირებს და ბიზნესებს, რომლებსაც პირდაპირ და უშუალოდ ეხებათ განხორციელებული რეფორმები. იმდენი ახალი მიმართულება გაჟღერდა ჩემი კოლეგებისგან, რომელიც ჩემთვისაც უცნობი იყო. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იქნა წამოჭრილი. აუცილებლად თანამშრომლობა ერთმანეთს შორის, აუცილებლად აზრების გაზიარება და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ხელმძღვანელობასთან ერთად მეცნიერების ჯგუფი, რომელსაც კარგად ესმის საჭიროება იმ სადგურის გენერაციისა, ან გადამცემი ხაზის მშენებლობისა, რომ მოსახლეობასთან მართლა ერთად ვისაუბროთ. დიალოგი და კომუნიკაცია ყოველთვის დადებით ჭრში განიხილება, იმიტომ რომ ბევრ შეკითხვას ეცემა პასუხი. და ადამიანები უშუალოდ იგებენ იმ მოვლენების შესახებ, რაც დაკავშირებულია ქართულ ენერგეტიკასთან, მისი განვითარების სტრატეგიასთან, სხვადასხვა მოდელებთან, ციფრული ტექნოლოგიების გამოყენების პერსპექტივასთან. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ საერთაშორისო სამიტს უმასპინძლა თბილისში სამდღიანი ღონისძიება ადმინისტრაციის საკონვერენციო და საგამოფენო ბიუროს ორგანიზებით ჩატარდა. სამიტი ხელს უწყობს საქართველოს საქმიანი ტურისტული პოტენციალის წარმოჩენას ევროპულ ბაზარზე და ცნობას ამაღლებს. გლობალური გამოწვევების ფონზე ტურიზმის სექტორის მხარდაჭერის მიზნით სამიტის ორგანიზება ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ უზრუნველყო, სადაც ქართული კერძო სექტორის წარმომადგენლებს შესაძლებლობა მიეცა სრულიად უსასყიდლოდ შეხვედრები გაემართათ პოტენციურ პარტნიორებთან. სამიტის ფარგლებში ევროპის ქვეყნებიდან საქართველოში 50 საერთაშორისო ეგრეთ წოდებული ბაიერი ჩამოვიდა. ევროპული კომპანიების ხელმძღვანელები ქართული ტურისტული სექტორის წარმომადგენლებს და სერვისის მიმწოდებლებს შეხვდნენ. სამიტში 40 ქართული კომპანია მონაწილეობდა. გლობალური გამოწვევების ფონდზე მიმდინარე მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების ფონზე საქართველოში ჩვენ მასპინძლობთ ტურიზმის ფორუმს ტარიფა 2026, სადაც ბრიტანეთიდან და ევროპიდან 50 საერთაშორისო ეგრეთ წოდებული ბაიერი, მყიდველი, რომელიც ეძებს ბიზნეს პარტნიორს საქართველოში, ჩამოვიყვანეთ თბილისში. 2 დღის განმავლობაში ისინი გარდა იმისა, რომ შეხვდებიან და ბიზნეს ურთიერთობებს დაამყარებენ ქართულ პარტნიორებთან, რა თქმა უნდა დაათვალიერებენ თბილისს, დაათვალიერებენ კახეთს, ნახავენ შესაძლებლობებს თუ რა კუთხით შეუძლიათ საქართველოს დააპოზიციონირონ მსოფლიო რუკაზე. ძალიან არასტაბილური დროა გვაქვს როგორც ხელსაყრელი, ასევე არახელსაყრელი სიტუაციები, მაგრამ საქართველოს ნამდვილად ხელსაყრელია და ძალიან მყარად მოსჩანს ევროპის რუკაზე. ამ სამიტის მოწყობა ასეთ დროს არ იყო მარტივი, მაგრამ საქართველოს შესანიშნავი მიმართულებაა და ამ რთულ სიტუაციაში ეს ტურისტული მიმართულება ნამდვილად გამოსავალია. ამიტომ ამ სამიტიდან ველოდებით კარგ ბიზნეს გარიგებებს და კარგ მყიდველებს.
ინფრასტრუქტურის მინისტრმა კახეთში მიმდინარე და დასრულებული პროექტები დაათვალიერა. რევაზ სოხაძე საგარეჯოს მუნიციპალიტეტში იმყოფებოდა, სადაც საგარეჯო ბაიდიაურის ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობა მოინახულა. პროექტის ფარგლებში კეთდება 4-ზოლიანი გზა, რომელიც რეგიონში გადაადგილებას მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს. გარდა ამისა, ბაიდიაურის სატრანსპორტო კვანძის მიმდებარედ დაგეგმილია ახალი სავაჭრო სივრცის მოწყობაც, რომელიც თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი იქნება და ადგილობრივების ეკონომიკურ შესაძლებლობებს გაზრდის. ქალაქ საგარეჯოში ასევე შენდება 75 ბავშვზე გათვლილი ახალი საბავშვო ბაღიც. კიდევ ერთხელ მოვინახულეთ საგარეჯო ბადიაურის ავტომაგისტრალის მშენებლობა. კონტრაქტორ კომპანიასთან ერთად დეტალურად გავიარეთ პროექტის გამოწვევები. სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს და იმედი მაქვს, რომ მალე უკვე საქართველოს მოსახლეობას მიეცემა საშუალება ამ ახალი მაგისტრალით იმგზავროს. აქტიურად მიმდინარეობს საბავშვო ბაღების მშენებლობა. მოვინახულეთ რამდენიმე ბაღი. 150 დევნილი ოჯახის განსახლების მიზნით ბორჯომში თანამედროვე სტანდარტების საცხოვრებელი კორპუსი შენდება. ახალ აშენებულ კორპუსში სრულად გარემონტებული ბინები იმ დევნილ ოჯახებს გადაეცემათ, რომლებიც ბორჯომის მუნიციპალიტეტში ეგრეთ წოდებულ კომპაქტური განსახლების შენობაში ცხოვრობენ. მშენებლობის ბიუჯეტი 15 მილიონ ლარს აჯარებებს. ბორჯომის პარალელურად იძულებით გადაადგილებული ოჯახებისთვის საცხოვრებელი კომპლექსები კიდევ 3 ქალაქში თბილისში, ზუგდიდსა და რუსთავში შენდება. დევნილ მოსახლეობასთან ერთად იმ ოჯახებთან, ოჯახის წევრებთან ერთად მოვინახულეთ ფაქტიურად უკვე დასრულებული, გარემონტებული ბინები, რომლებიც აქ უნდა გადმოვიდნენ, აქ უნდა იცხოვრონ. 150 ოჯახზე არის გათვალისწინებული ეს კორპუსი და მთლიანად ბორჯომში დევნილთა განსახლების პრობლემა დაიხურება. მოვინახულეთ ბორჯომში მიმდინარე მშენებლობა, რომელიც დასასრულ ფაზაშია, უკვე მიმდინარეობს შიდა სარემონტო სამუშაოები და მალე დაიწყება კეთილმოწყობის სამუშაოები. დიდი სურვილი და მოლოდინი მქონდა, რომ ბორჯომში დაგვასახლებდნენ და ხდება ესე პროექტი ძალიან მომწონს. რა ვიცი, ხა მე ჩემი ფართიც მომეწონა, ჩემი გადასახედიდან და რა ვიცი, კმაყოფილი ვარ. და ველოდებით დიდი სიხარულით. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. პირდაპირ ეთერში 16 საათზე დაბრუნდებით. ახლა კი ეთერს გააგრძელებს ბიზნეს პოსტი.